ხაშურელი, კალათბურთელები ანდორასა და რუმინეთში დაგეგმილ ევროპის ჩემპიონატზე იასპარეზებენ. შეჯიბრებამდე კი საქართველოს კალათბურთელ გოგონათა 16 და 20 წლამდელთა ნაკრების წარმომადგენლები მოსამზადებელ სამწვრთნელო დასკვნით ვარჯიშებს ხაშურში და სურამში გადიან. ცნობილია, რომ შეჯიბრება ანდორასა და რუმინეთში 18-25 ივლისს არის დაგეგმილი სპორტსმენებს და მათ მწვრთნელს იმედი აქვს, რომ გოგონები სამშობლოში გამარჯვებულები დაბრუნდებიან. Ანდორაში დასკვნითი შეკრება ტარდება სურამში, სასტუმრო სურამში იმყოფება 16 კალათბურთელი, რომელიც ინტენსიური ვარჯიშებს გადის ხაშური სპორტის სასახლეში. ვარჯიშები მიმდინარეობს ვიტყვი, რა თქმა უნდა, ხელმძღვანელობის დიდი მადლობელი ვარ ხაშურის საკალათბურთო დარბაზის დირექტორატის, ასევე მწვრთნელთა სტაფის, რომელიც ხელს გვიწყობენ, რომ შეუფერხებლად ჩატარდეს ვარჯიშები. ორჯერადი ვარჯიშები აქ გოგონებს და ვიმედოვნებთ, რომ ძალიან წაგვადგება ხაშურში და სურამში ჩატარებული შეკრება და ვასახელებთ საქართველოს. როგორც ყველა სამხედრო ოცნებობს გენერლობაზე, ისე ჩვენც გვაქვს მარტო ოცნება არა, გვინდა რომ ვითამაშოთ ფინალი და უფროს მეტებით ჩამოვიდეთ და არ დავარღვიოთ ის ტრადიცია, რომელიც აქ ამ გოგონებს. ჩამოსული ვარ ხაშურის ბაზაზე კალათბურთელი 20 წლამდელთა გოგონების ნაკრები. სამწვრთნელო პროცესი მიდის კარგად, მძიმეა, გოგოები ართმევენ კარგად თავს და იმედია კარგად მოემზადებით. ნახოთ, როგორც მოემზადებით, იმის მიხედვით იქნება იმედებიც. ჯერ არ ვიცით კონკრეტულად რა იქნება, როგორ იქნება, მაგრამ იმედი ყოველთვის გვაქვს, რომ კარგად გამოვალთ. კალათბურთს ვთამაშობ 9 წლიდან, მაგრამ სერიოზული ვარჯიში დავიწყე, სადაც 1 წელია. ნაკრებში სამინთვე უკვე ვარ და ძალიან მომწონს აქაური ვარჯიშები, გუნდელებსაც კარგად შევეჩვიე. ძალიან ბევრს ვარჯიშობ და იმედი მაქვს, რომ ეს შრომა წყალში არ ჩაგვეყრება. ყველანი ძალიან ნერვიულობთ, მაგრამ იმედი გვაქვს, რომ გავიმარჯვებთ. მომზადებით 20 წამდელთა ევროპის ჩემპიონატისთვის, რომელიც ჩატარდება რუმინეთში. საკმაოდ დაძუთული მოსამზადებელი პერიოდი გვაქვს. დღეში არის სამი ვარჯიში, რაც არის ძალიან დამღლელი, თუმცა იმედი გვაქვს, რომ შევხვდეთ ტოპ-ათ გუნდში და ვასახელებთ ჩვენს ქვეყანას.